გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. ხო, ეხლა ცოტა ისეთ ფილოსოფიურ ნაწილზე გადავიდეთ. აი რა გიყვარს ღვინოში? ეს ძალიან არ არის ადვილი კითხვა ჩემთვის პირადად. აი შენთვის აი რა გიყვარს ღვინოში? აი ძალიან მარტივად გავსვა ამ კითხვას პასუხს. ნებისმიერი ადამიანი ყველაფერში ეძებს ჰარმონიულობას, ხო ასე არა? რაღაცა ოქროს ზღვარს ყველაფერში და ის ითვლება საუკეთესო ნიმუშად, საუკეთესო ურთიერთობას, თუ არ ვიცი, ყველაფერში უნდა იყოს ჰარმონია. აქედან გამომდინარე, მეც ჩემთვის აი სადაც არის ბალანსი ალკოჰოლს, მჟავიანობასა და სხეულს შორის, ყველა თანაბრად როა გადანაწილებული ღვინოში, აი ის ღვინო მიყვარს ძალიან. ცოტა ტანინიანი მიყვარს კიდე, აი კარგად არც ერთი სხვა დანარჩენის გადაფარვას რო არ და კახურ ღვინოებს ვანიჭებ უპირატესად. ესე იგი არც ერთი პარამეტრი რო არ ცდილობს გადაფაროს სხვა დანარჩენი და ეს ბალანსში და ჰარმონიაში რო არის. ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ აქ ვერ ვიქნებით რაღაც ჩარჩოში მოქცეული, იმიტომ რომ რაც ჩემთვის ბალანსია, მაგალითად გემონური, ის შეიძლება სხვისთვის სხვა რამეში გამოიხატებოდეს, ანუ მაგრამ ღვინოს აქვს ეს მთავარი მნიშვნელოვანი პარამეტრები, რომელიც უნდა იყოს დაბალანსებული, ასე ვთქვათ, ღვინოში. ხშირად ბალანსი მოდის ხოლმე დავარგების შემდეგ და შეიძლება ვთქვათ, რომ დავარგებული ღვინოები გვიყვარს, იმიტომ რომ ტანინი დამრგვალებულია, უფრო რბილია, ხავერდოვანია, მჟავიანობაც უფრო ისეთია და აი ესე. ღვინო და კერძი, ძალიან ბევრი ადამიანისთვის, ღვინოსთან ეგრევე, რა თქმა უნდა, გემრიელი კერძი ახსენდება. და პირიქით, გემრიელ კერძთან კარგი ღვინო. საყვარელი კომბინაცია თუ გაქვს აი ღვინის და კერძის რომელიმე აი ესეთი. სხვათა შორის ეს არის ყველაზე პოპულარული კითხვა უცხოელი სტუმრების, ვინც შემოდის ჩვენთან, რომ როდესაც ეცნობიან ქარვისფერ ღვინოს, ქვევრის ღვინოს, მერე უკვე უჩნდებათ კითხვა, რომ აი ამ ღვინოს რას შეუხამებით, ანუ ყველაზე თქვენ ქართველები ამ ღვინოს რასთან ერთად მირცხვევთ და მე მართლა მყავს გამორჩეული წყვილი. ეს არის ჩაქაფული. აჰო, კარგი. და იცი ალბათ რომ ჩაქაფულში ღვინოს გამოიყენება მომზადების დროს ღვინოს და თავის დამახასიათებელი მჟავიანობა აქვს, იმიტომ რომ ტყემას ვიყენებთ და ძალიან ბევრ მწვანილეულობას ვიყენებთ და ქარვისფერი განსაკუთრებით ხიხვი. ხიხვი, რომელსაც ახასიათებს ხილთან ერთად ჰერბალურობაც, ხო? და თუ აქვს ძალიან კარგი მჟავიანობა, აი ცხიმიან ჩაქაფულს ძალიან უხდება. არასოდეს არ დაგავიწყდებათ ეს გემო. მოგშივდა. ჩაქაფულის სეზონზე ვიმარაგებთ ხიხვს. და ნიჭი გაქრინო. ახალი ტალანტი იყო, გემოების გადმოცემის შეგიძლია დაწუნებული იყო. და ბოლო კითხვა დღეისათვის როგორ მოხდი ღვინოსთან? მე როგორც ვიცი, შენ ბავშვობიდან რაღაცა ესეთი მე ბავშვობიდან ჩართული არ ხარ მეღვინეობაში. როგორ მოხდი ღვინოსთან და როგორ შეგაყვარა თავი? თუ იყო რაღაცა ისეთი მომენტი ან რაღაცა დროის პერიოდი, რომ აი საიდანაც დაიწყო რა, ასე ვთქვათ, შენი ღვინოსთან ურთიერთობა? ეს არის ყველაზე რთული კითხვა. უბრალოდ რომ ჩამოაყალიბო სწორად ეს ყველაფერი, იმიტომ რომ გულწრფელად რომ თქვა, ჩემმა ქვეცნობიერმა მიმიყვანა ღვინოსთან და აი რა შემდგომარეობს, ესე იგი, ხო, აი ბავშვობაში დალექილი რაღაცა ძალიან პოზიტიური ენერგია, რომელიც მოდიოდა რთველში, როდესაც მივიდიოდით პაპასთან და ის იყო მეღვინე, ოღონდ მეღვინე არ არის, რომ ბიზნესს აკეთებდა და ისა უბრალოდ ის ოჯახში აყენებდა ღვინოს. ხო, ქვევრის ღვინო, ის მარანი ეხლაც არსებობს, ის ვენახები ეხლაც არსებობს და ყველას მთელ თავის შვილებს შეკრებდა და მოკლედ აი იქ იმართებოდა ძალიან დიდი ნადიმი შრომის შემდეგ, როცა უკვე დავასრულებდით რთველს და ეს იყო მთელი ჩემი ცხოვრება, ის ყველაზე ესეთი
ძალიან სასიხარულო ამბავი, რომ ჩვენ გვიხაროდა ეს ერთად შეკრება, მოკეთ, მაგრამ არასოდეს, რა თქმა უნდა, როგორც ალბათ ყველას არ უფიქრია რაღაცაზე, იმ მიმართულებით წავიდოდა და პროფესიას აირჩევდა, მაგათაც ესე გავიდა ჩემი ცხოვრებას, მოკეთ და ბოლოს ესე აღმოჩნდა, რომ აი ამ ქვეცნობიერმა მაინც მიმიყვანა ღვინის მაღაზია ბარამდე ეს 10 წლის წინ, როდესაც ბუმი იყო უკვე საქართველოში, სოკოებივით იბადებოდნენ ახალი მცირე მარნები და დიდების ძალიან უკვე ჩართული იყვნენ, მოკეთ, ძალიან კომპლექსურად მიდიოდა საქართველოში ღვინის ინდუსტრიის განვითარება და მეც აღმოჩნდი ერთ-ერთ მაღაზია ბარში, ეს იყო ჩემი მეორადი სამსახური, პირველი სკოლაში დილით და უკვე 3 საათის მერე მივდიოდი ბარში და მუშაობდი იქ მენეჯერად და აი ეს მარნები, რომლებიც მაშინ შემოდიოდნენ, ჩვენ მქონდა ყოველდღიური დეგუსტაციები და აი ამან ძალიან შემოყვარა და ის ბავშვობის ისიც გამახსენდა და დღეს ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ვაკეთებ იმ საქმეს, რომელიც მანიჭებს უდიდეს სიამოვნებას. გარდა ბიზნესისა, კიდევ მანიჭებს უდიდეს სიამოვნებას, კი, აი ესე. ნინო, ღვინოს მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მე დიდი იმედი მაქვს, რომ კიდე ჩავწერთ მომავალში ვიდეოს ამჯერად შენს ვენახებში და შენს მარანში. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო ყურადღებისთვის. დამიწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ გადაცემა ეს YouTube-ის არხი ეს მიმართულება ახალი არის. დასახვეწი არის კიდე რაღაცები, ალბათ არის რაღაცები, რასაც შეცვლიდით, ან რაღაცა ჯობია თქვენი აზრით რომ უკეთესი იყოს, სიამოვნებით მოვისმენ თქვენს რჩევებს. და რაც თავარია, გამოიწერეთ გვერდი და მოეწონეთ ვიდეო. გაგვიმარჯოს.